საუბრობთ და ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს მოსვლისთვის და თქვენ კიდევ უფრო განსაკუთრებული მადლობა იმისათვის რომ მოხვედით ჩვენს მოსასმენად. Რეფლექსიები, ესეთი შეგახსენებთ, ანუ გეტყვით სად აღმოჩნდით დღეს საღამოს. Reflexiebi, ეს არის ციკლი ინტერვიუების, ესეც ჩაფიქრებული ქონდა რომ ინტერვიუ გავუკეთებ რა მედიაზე, საინტერესო სტუმრებთან, მაგრამ მე ვიფიქრეთ რომ რატომაც არა იყოს ეს ინტერვიუს ჩაწერის პროცესი ღია, მოუწიოთ ყველა ვისაც ეს აინტერესებს და მათაც მივცეთ საშუალება მიიღოთ მონაწილეობა იმ თემის განხილვაში, რომელიც შევარჩიეთ რაღაც კონკრეტული დღისთვის. Დღეს ესეთი თემა გვაქვს ძალიან ისეთი ფართოდ ამბიციური, რომელსაც ქვია მედია, ხელისუფლება და საზოგადოების ინტერესი. Მაგრამ ძალიან რომ გავამარტივოთ საქმე, თუ ხელისუფლების და მედიის კომუნიკაცია საერთოდ რამე აზრი აქვს, ეს აზრი არის იმაში, რომ საზოგადოება დარჩეს მოგებული ამ კომუნიკაციით. Და სინამდვილეში როგორ ხდება, ხო? რეალობა ხშირად სრულად საპირისპიროა. ეს ორივე მხარე, რომლის პირველი ვალდებულება სწორედ საზოგადოებრივ სამსახურში ყოფნა ირიცხებს ამას და ძირითადად ეს კომუნიკაცია გადადის ერთმანეთზე ძალაუფლების მოპოვებაში, ცდელობაში და საზოგადოების მანიპულირებაში. და ჩვენი სტუმრები დღეს ამ თემაზე არიან ნიკო ნერგაძე რადიო თავისუფლებიდან და სომკო მეგრელიძე ასოშიეიტედ პრესიდან. Ნიკო, მოდი პირველი შეკითხვა შენთან მექნება. Შეიძლება ვთქვათ, რომ დღეს საქართველოში საზოგადოება რამენაირად მოგებულია აი ამ კომუნიკაციით, რასაც ვლაპარაკობდი? Мне говорили, что это только шекетхва, про это я не понял, что винме фикробдес, что საზოგადოება არის კიდე მოგებული, რაც ერთხელ ხდება. Мне მგონია, რომ აი როგორც ეს ხათ მოტესობა ჟურნალისტიკის სკოლაში ასწავლდა, ანასწავლდა ორივე ერთად და როგორც ეს არის ხოლმე თავიდანვე რომ წარი ლაპარაკი სამკუთხედზე, როცა ხარეს არის ხელისუფლება, მე ხარეს მედია და მე სამ ხარეს საზოგადოება და როგორ ერთმანეთზე ახდენს სამივე გავლენას წეს. Реалурат ახლა რაღაც ამის ნიშნებიც არის უნებრივია, მაგრამ მე მგონია რომ ერთადერთი პრობლემა არის რომ ქართული ჟურნალისტიკის დიდი ნაწილი ხელისუფლებასთან მათი ურთიერთობა არის წრფე ორი ისრით, ანუ ერთმანეთს უფრო ურთიერთობიან და არა სამკუთხედი, სადაც საზოგადოებას რამე სახის აქვს მონაწილეობა ამაში, ან რამეს იღებს და რამეს დასცემს. როგორც წესი მედია იშვის ხოლმე ხელ საზოგადოებისკენ, როცა მათ ნაკლანებებზე ლაპარაკი, როცა ამბობენ რომ რაღაც სიმდოვაში ხართ, რომ საზოგადოების დაკვეთა არის ესეთი, რაც მე მგონია რომ ხნაწილობრივ ცხადია მართალიც არის, მაგრამ ძალიან ნაწილობრივ, ამ დიდი წელი არ დაქედან ის რომ მედია ისე იქცევა როგორც იცის და არანაირ დაკვეთაზე იქ არ ხოლმე ლაპარაკი, ან თუნდაც იმაზე რომ შემთხვევაში ჟურნალისტი, როცა ჟურნალისტია თვითონაც აქ რაღაცის განცდა რომ შეიძლება დაკვეთა არ მოდიოდეს, მაგრამ ნუ გაკ სურვილი რომ რაღაცა გამოიკვლიო, რაღაცა გაიგო და ამის შესახებ ინფორმაცია ადამიანებს მიეწოდო. Და ბევრი ჟურნალისტიკაში მაგითო მედის, რომ იმიტომ ხარ მედიხარ რომ პრეს კონფერენციაზე მიკროფონი გეჭიროს და ჩაწერო ვინ რა თქვა. მაგის სურვილი არავის არ აქვს ხოლმე რომ მარტო ეგაკეთოს, როგორც ესე რაღაც გინდება რომ ის იქნა. დიდებით და ხო, რაღაცა მაინც რომ სარგებელი მოიტანო და მე ამას მინიმალურად აკეთებ. არის რა თქმა უნდა ბევრი ჟურნალისტი, რომელიც ამას აკეთებს, ან თითოეულს მაინც რომ გააკეთოს, მაგრამ უმეტესობა არის, რომელიც ამაზე არ ფიქრობს საერთოდ. Сопо, თავიდან თქვი თუ არ მახსოვს, მაგრამ თვითონ ეს დისკუსია ვინდო დაყოფილიყო ერთი მხრივ ამ დისკუსიის დროს გვესაუბრა სტანდარტებზე, როგორი არის ამ კომუნიკაციის სტანდარტები და მეორე მხრივ რეალობაზე. Associated Press-ი არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რეპუტაციის მქონე მედია ორგანიზაცია, რომელიც ძალიან მაღალი მოთხოვნები და სტანდარტები აქვს, არასოდეს მიდის კომპრომისებზე და განსაკუთრებით არ მიდის კომპრომისებზე ხელისუფლებასთან. Და მაინც ეს მედია ორგანიზაცია რჩება ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი ანგარიშ გასაწევი მედია თვითონ ხელისუფლებაში. სადარი აქ ესე ვთქვათ, რაში არის აქ ეს საიდუმლოება, რა ნაირად ახერხებს ამას? საიდუმლო ალბათ იმაში ნიშნავს, რომ არასოდეს არ მიდის კომპრომისზე და ამიტომაც არის ძლიერი და ანგარიშგასაწევი. ერთხელ თუ წახვალ, მე ამჯერა რომ ერთხელ
compromise cealaltă და მეორე თარგავა გეთება არა ერთხელ წახვედი კომპრომისზე მე თვითონ ძალიან მარტივია კომპრომისებზე წასვლა და სწორედ ეგ არის მნიშვნელოვანი რომ არასოდეს არ მიდის კომპრომისზე და თუ მიდის კომპრომისზე თქვა ინფორმაციის მოპოვება უნდა და შეიძლება თქვა რაღაცა კომპრომისზე მიდის ამას ყოველწილებად იგებს მკითხველი მაგალითად ჩვენ თუ რაღაც ინტერვიუს მოსაპოვება თუნდაც ვიყენებთ რაღაც სახელმწიფო არხს შეიძლება თქვა წარმოყვეთ მედია Am să-mi să fost acasă, dar este o perioadă de mișnelovanie, tavisi reputația, vedere, că te ești arhebuli, jurnalisti, ce ați reputația, ești tavari, dar cu el jurnalist, romelicii, scăpsi, nu și-au vas, am să asta, și-au vas, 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 ურთიერთობას და ეგ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე რო დავწერე თქვა რაღაცა ძალიან მიკერძოებული, ჩემი რედაქტორი ამას არ გაუშვებს და მე მგონი ქართულ მედიაში სწორედ ეს არის პრობლემა, რომ აი ეს კონტროლის მექანიზმი არის ძალიან დაბალტონიზე და თან ალბათ ფლობელებსაც უნდათ რომ რაღაცა მიკერძოებული ინფორმაცია გავიდეს და ეიპის ზუსტად ეგ არის მისი მოღვაწეობის მთავარი ის რომ იყოს ინფორმაცია რაც შეიძლება ყველა კუთხით მწოდებული და არა ისე რომ თქვა ისე რომ ისე მოგოცი რაცა საწყობს. Ასე ჩვენ ორიოს გაფუნება იმისა, რომ ფლობელები არ არიან საქართველოში, არ არიან ქართველები და აქვს საერთოდ სხვა ინტერესები და გასაგებია ვინ არიან საერთოდ. ანუ ჩვენ შემთხვევაში რა დათავისუფლებას ვამბობ. დაფინანსება მოდის ამერიკიდან, ჰედოფისი არის პრაღაში, ვაშინგტონში და სხვა ხალხისთვის. ჩვენთან კი თბილისის ბიურო წყვეტს თითქმის ყველაფერს, რაც ადგილზე არ გადასაწყვეტი, ანუ დღის წესს ეგზარკენს, მაგრამ ну видите, там флобели უცებ რაღაცას არ გვეტყვის, რომ რაღაცა შეშენდა და აკეთო, შეშენდა და აკეთო, იმიტომ რომ ის სულ ერთია საქართველოს ხელისუფლების ინტერესები, ან ოპოზიციის ინტერესები, ან აკრახტება სულ. აი, სწორედ იმ მიმართულებით წაიყვანით საუბარი, ალბათ რა პრეტენზიაც ექნებოდა, რა პრეტენზიაც ექნებოდა ჟურნალისტებს, როდესაც მაღალ სტანდარტების დაცვაზე ლაპარაკობთ, ხო? სრულიად სხვა დაცვის მექანიზმები, როგორც კონტენტის, ასევე თვითონ ჟურნალისტების დაცვის მექანიზმები მუშაობს ორივე ორგანიზაციაში, რომელშიც თქვენ მუშაობთ. მას შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ საქართველოში ობიექტურად შეუძლებელია ამ სტანდარტების დაცვა არსებული სისტემის გამო, იგივე ვთქვათ, მფლობელი, რედაქტორი, ჟურნალისტი, ვინც არის საერთოდ ჩართული, აი ამ გოლის არსებობის გამო, თუ მაინც შეიძლებოდა, რომ ეს სტანდარტები უფრო მაღალი ყოფილიყო. Მე მგონი შეიძლება დაცვა თუ ყველა ის რგოლი, რომელიც არის, არის პრინციპული, იმიტომ რომ შენ თუ ჟურნალისტი, შენ ხარ ამ პროფესიაში, იმიტომ რომ ხარ ჟურნალისტი და არა თქვა სარეკლამო აგენტი ან ვიღაცის პროპაგანდის რაღაცა სათამაშო. ანუ შენ თუ ხარ პრინციპული ჟურნალისტი და შეგვიძლია რომ დაიცვა თქვა შენ კონკრეტულ რეპორტაჟში თქვა რაღაცა პრინციპი, ხო? და თუ ამას არ გაკეთებინებენ, ხა მე მგონი ძალიან მარტივი არის, რომ დღეს ამ ტექნოლოგიების არსებობის დროს უბრალოდ გააჟღერო, რომ შენ ამას ინტერვიუ თუ ერთი არ იყოს, ორი არ იყოს, მაშინ შესაბამისად. ხო, ეგრეც არ არის თქვა, იმიტომ რომ რამდენია სულ რამდენი ადგილია, სადაც შეგვიძლია წყალად იმუშაოთ და რაღაც ის ზეწოლა არ გექნება, რაღაც გაწერა მოწია 10, რომელიც სერიოზული მაქსიმუმი არის. აქედან ფულს, აი, ყველანაირად ის არის. აქედან ფულს იხდის, აი, 5. AIP-ის როიტერის და იმის ჩაფლით რა, აქ რაც არის, ნუ 10-ია. აქედან ფულს იხდის 5 და არჩენი 5 არის კეთილნებაზე და იმაზე, რომ ხო, ეგ არის, რომ ერთხელ კომპრომისზე წახვა, მეორე კომპრომისზე და მეორე უკვე შენი პროტესტიც არავის აღარ ჯერა შენი პროტესტიც, თქო, ხო? Ha. Robotul nu s-a
Nico, raza bine că îți cot. Este tu cât mîndre visează blo. Şem tu avit, şem gât, camut stileba, şem dechete. Este tu cât medis mușa obisnuit meorem chritan. Mașiro desat parlamentis. Sazogat două peste nucte, tot pe samsa churis, chem tu anelu peste atang. Nico, să ne luăm congresul ce gata tu atile baze visau vreodată. Mîndre rog, îți cot. Rogor Chanda media meorem chritan. Martlat jurnalist ebi ușuie benchet stomeps, chiar și pe bastan comunicația și tu jurnalist ebi pe uri ara prizgag ete bășe uzlet im sistem zgamă romelit să arse obs. Ulițo, zola stragat smeret am ochi de blobis twist, dar mi-u cărță de blobis twist. Volum de tău. Și nu e da, fă, se ucea, dar rogor zgaredenț armament gina, nu. Mă ce mi s-a mai აზრი რა ჭირს მედიას და ერთ-ერთი პრობლემა რაც ჩემი აზრით ჭირს არის არეჯანსაღი აქცენტი მე როცა მედიის თავისუფლებაზე ალაპარაკე და საზოგადოების ინტერესებზე ტოკშოუებზე და იმაზე რომ ეს ტოკშოუები არის რამენაირად საერთოდ რამის გამკეთებელი ინფორმაციის მიწოდების მხრივ მე შეიძლება ერთი რაც დავინახე არის რომ ჟურნალისტებთან რაც ურთიერთობა მქონდა ან მე ვიყავი პარლამენტის საზოგადოების სამართლის დეპარტამენტის უფროსი და შეთავსებით ხმარებული პარლამენტის თავმჯდომარის მედიასთან ურთიერთობაში არც ერთი ეს საქმე არ მოიცავდა რაც politicuri tipi de gazdă, televizia mireba, sa mireba și mâna celor băs, mă disocut cu sa managerul, to este administrația lui sa mireba. Orice în coșe, ați jurnalistul, în ce nu tiert, obi sunt muzati, procenti, iho, la parachist, umro baze, vin sa nu atât de mult de sub sub pașul, zăți hati la nu are marto, vin tu dați fa interese, tot mereba mi s-a marto, de fapt, mi s-a cehat pe toi, si poate cu atunci, dar rubi rața, oțune, bine, mi s-a lico, rame, tema sunt de cașire, bine, mereu, șap de oțune, mi s-a pierdut, mi s-a pierdut, mi s-a pierdut, mi s-a pierdut, mi s-a am tu național de mine unde dat? Da, nu vrei să te cam mai dai, că da, uite. Îmi spun că zivi tatăt, razet, conda sa telefon sau prebi, iho, vin rodi sa mi unde dat stumrat. Amis, otmuzat de potrivit, asi procente are în cosa iar totul rame tema, zi, anu, iho, ubralut mi s-o lipo adamian. Dar ce înseamnă că ești un șar de ca, ca să-i rămâi, tu te metezi la zahăr supa, suher, musa ce e helo, andrame, anum de gulba și rad, de alebia, andrame, da, zustă. Sunt cu tine, da, da, nu ca și vidul, adică net gazetis, ori să-mi interpretăm ce se dă, dar ce ne vezi, uite, spasmi, uite, timp, rola, marta, agența, batu, mele, uite, închide, nu. Nicolae, am tenii, o este tizare, o de set cu un hodit media, ca în concretul ați jurnaliste, fraga ți se tigai, că te bine trebuie să cuenzi interesep și șediu. Dar parlamentul, sunt parlamentul, stau și domnul, este tizare, bi, o, tu ai mimhri, o meure mimartule, bi, te se tu cuat, anu. Ar ce ar fi, ce ar fi, ce ar fi, ce politicul mesi de mușeaba. Iho, e tizare, bi, este tizare, și ei, bi, da, urcă, pot să agă, întotdeauna, tot hovorul, ahalien, bi, urmă, îți gamul, zaunet, cineva da, tot, mă rog, nu, e că sunt cuțuși, apci, urcă, bi, urcă, bi, urcă, ანუ არ არის რა რაღაცა ხო და ორი ზარი მახსოვს რომ შესაძლოა თხოვეთ რომ სათაური შეეცვალათ იმიტომ რომ ფაქტობრივად იყო არასწორი და არასწორ მესის გადაცემები რომ ორი შემთხვევაში დაკავდნენ და შეასწორეს რამე იმის გარეშე ანუ არ მახსოვს ზუსტად რა ვიტყოდი ახლა მაგრამ ერთ-ერთი იყო რა უსუფაშობა რაღაცა თქვა და ხო ვიტყო ციტატა მოყვანილი სადაც ის არ უთქვამს და იმის სხვა რაღაცა მომენტი რა თქვა რაც დაურეგეთ რომ თხოვეთ რომ ეგ არ არის და ცოტა სხვანაირად არის ამ შეკითხვაზე. რამდენად დადვილია ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის ჟურნალისტებით და მედია ორგანიზაციებით მანიპულირება. შესაძლებელი ეს ინფორმაცია არც გაქვს, მაგრამ თუ გაქვს, ანუ ეს არის სრულად გარეშე დაკვირვება, რომელიც არა პარლამენტის დროს მივიღე და ისე რაც გქონია, მაგრამ მანიპულირება არც თუშე ადვილია, იმიტომ რომ ეხლა ეს ინტერესის სფეროები ძალიან გადანაწილებულია. თქვათ თუ არის ერთი მედია საშუალება, რომელიც იმხრობა გარკვეულ პარტიასაც იდეოლოგიასაც რაღაცა მსგავს, თქვა თუ არის ერთი არის ნაციონალებისკენ ან რაღაცა მარკონტისკენ ზოგადად. ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებას უჭირს ამ თემაიკოთა პირიქით, რომ თუ არის ვიღაცა გულისხმობა აქეთკენ, მაშინ ნაციონალ ხდება ხოლმე მანიპულირება ისე როგორც არის რაღაც მესიჯი, შენი მესიჯი გავიდეს ან რაღაცა კონკრეტულ თემას მიექცეს ყურადღება. ერთ-ერთი რაც რთული არის იმაზე, რომ თუ რაღაცა თქვათ თუ არის ნაციონალური მოძრაობა ამ უფრო დანაშაული გაიზარდა სიტყვას და ამაზე არის სიუჟეტები. მე უცნებას უჭირს რომ თქვას რომ მაგაზე მოდი არაფერი არ თქვა საერთოდ. ანუ მე შეიძლება სანამ თავისი მეში გავიდეს ვარ გაიზარდა, მაგრამ თქვათ თუ გინდა რომ დღისას ეგიდან მოიხსნეს და არ ილაპარაკოს ეგ უკვე რთულია, იმიტომ რომ თქვას მე მე უნდა დაწეროს. პრინციპში ერთიკაც მოკონოს. შეიძლება გავუგებრო თქვი, მაგრამ რა ვიცი რა. სანამ წინასწარ როდესაც ჩვენ შევხვდით, ჩვენ ესეთი რამე მითხარით. ასევე მინდა კითხო, ნიკო, არ ასევე მინდა ძალიან კითხო შენს დაბრუნებაზე რადიო თავისუფლებაში. ცოტა სხვა თემაა.
Magra, gargoul zilat ez ukavshir deba standartez da zan zainteresua rogor mohta ez procesi da sartod gaxta tu ar ez saridarcio ganxiulis tema. Magra, manam de sopos aseti rame mideu kitxo. Ina sari shekhodrisa sopo ambobda, ro jurnalist ebma aritzean ra zala uplebas ploben. Ro disa zakut komunikatsia kheris uplebas tanda rasmo vakolet ez Sopo amave dros rom Associated Press-ის პროდიუსერია, იყო დიდი ხნის განმავლობაში რუსთავი ორის პროდიუსერი. ბარდების რევოლუციამდე და ცოტა ხანი მერეც, რამდენიმე ერთი თვე მხოლოდ. Მაგრამ იყო იმ პერიოდში, როდესაც რუსთავი ორის წინააღმდეგ ძალიან დაუფარავად იბრძოდა ხელისუფლებას, შინაგან საქმეთა სამინისტრო, მაგრამ ამავე დროს რუსთავი ახერხებდა ყოფილიყო წყარო ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციის, რომელიც ხელისუფლებიდან ჟონავდა, ამავე დროს ამას ახერხებდა და გარდა ამისა ამავე დროს ძალიან ანგარიშგასაწევი ძალა იყო ხელისუფლებისთვის. Რა შეიცვალა მას შემდეგ, ან როგორ ახერხებდით მაშინ, რომ ერთდროულად ანუ ასე ვთქვა, ეს იყო მაგალითი საზოგადოების ინტერესი, როგორ იგებდა ვთქვა აი ამ კონფრონტაციით. როგორ ახერხებდით ამას? მე მგონი შეიცვალა ის, რომ მაშინ ვთქვა ჩვენ ვეძებდით თემებს და ყველა ჟურნალისტი მართლა იყო ორიენტირებული იმაზე, რომ ეპოვა პრობლემა, ეპოვა თემა და არ ელოდებოდა, რომ რომელიღაცა პიარ სამსახური პრეს ცენტრი ამ თემას გადმოუხვდებოდა და ექნებოდა ის, რაც აქვს ყველას, რაც სამწუხაროდ მე არ ვარ მედია ექსპერტი, მაგრამ როგორც მაყურებელი, როცა ვიყურებ, დღეს მგონია, რომ ყველა თითქმის ყველა ტელევიზიას ერთი და იგივე სიუჟეტები, ერთი და იგივე თემებს აშუქებს, იმიტომ რომ ძალიან დამოკიდებული არის იმაზე, თუ რას მისცემს პიარ სამსახური, ანუ რაღაცა პრეს კონფერენცია გამართება თუ რაღაცა თემას, ანუ თვითონ არეცებს თემას. Da, ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ მე აი მართლა ვეთანხმები იმას, რომ არც ერთი პიარ სამსახური ძალიან სასაცილოა, რომ ექსკლუზიური თემისთვის დაუღებო პრეს ცენტრს და თქო რაღაცა, არც ერთი პრეს ცენტრი ექსკლუზიური ინფორმაციას არ იძლევა. Ексклюзивная информация არის იმის ქვევით, რაც არის თქო იმის მიღმა და წყაროები და იმის თუნდაც რაღაცა პრეს კონფერენციის მე უფრო ქვევით, უფრო ღრმად უნდა ეცეთო. მე თვითონ რომის სხვა მასალა არის საჯარო, უფრო ხმე პარლამენტის წვდამამ და სხვა მასალას არავინ არ მალავს საერთოდ. ანუ არის ხადია რაღაცა პოლიტიკური ინტერესების ასწლობნ რაღაც თემა არ გაშორდეს, მაგრამ ამას გარდა ახლა რამდენი ასეულობით კანონი მიიღება ხოლმე პარლამენტში. ამის უდიდეს ნაწილზე არც არანაირი პოლიტიკური ინტერესი არ არის. რაღაცა მიიღეს და შეიძლება კარგია, შეიძლება ცუდი გაცრუება არის ის, იმიტომ რომ რაღაც კომიტეტმა იმჟავა, მე რეკენჩი უყარეს და კომიტეტი შეკეთ არც აუკითხავს არავის. ანუ რეალურად ან კანონები რომელიც ახდენს გავლენას 1000ობით ადამიანზე, 8000ობით არა. რომელიც მიიღო 5 ადამიანმა, რომელსაც მაინდამაინც პირად ინტერესიც არ ჰქონდა, რაც დაკვეთა არ ყოფილა არ საიდან, რაღაც რაღაც კანონი მიიღეს. და ამაზე მე ცხოვრობ მოხალხის იქო მაინტერესებული იქნა, რომ დაგირეკოს და მკითხოს და მე თვითონ გავარკვიო რა ასაკეთებენ აქა. და თვითონ პარლამენტის არიციან გახდება ხოლმე. იქაც პრობლემა იყო, რომ მე ამის გავაგრძელებ, რომ რუსთავი ორის თავის დროზე არ მგონია ვინმე გამოს, სულ ობიექტური არც არადროს აყოფილი, არც ვარდების რევოლუციამდე და ხა ჩემი ის არის ერთ-ერთი პრობლემა, რაც რუსთავი ორს დაემართა, არც არ არის საკამათო, რომ გამარჯვებული ხალხის ტელევიზია რო გახდა, იქ გახდა პრობლემა. მაგრამ ეგ საქმე იყო, ანუ თუნდაც შესაძლებელი როცა ხალხისუფლების წინააღმდეგ გაცილებით უკეთესია, თუნდაც სულ ობიექტური იყო. ხა საკამათო საუბარია. იმედი ბადრი პარაგაშვილის დროს ხა არავინ არ იტყოს ოდესმე რო ობიექტური იყო ან რაღაცა, მაგრამ ვიგობნე რომ ამოიჩიჩნა და რაღაცა ჩიჩნინა კიდევაც და საბოლოოში მე მგონი რომ ფაქტობრივად უკეთესი იყო. იმის და მიუხედავად ვისრა წარმოდგენა ბადრი პარაგაშვილზე ან იმედი რასაკეთებდა მაშინ იმდროულად. ინფორმირებულობის ხრივ რაღაცები გამოიწეოდა, რასაც მე მეძიოდა ხოლმე ჯერობა. იცით რა, ამსაუბრის დასაწყისში თითქოს თქვენ ურთიერთსაპირისპირო აზრები გამოთქვით. სოფო თითქოს ამბობდა რომ არსებობს რაღაც რეზერვი იმისთვის, რომ პრინციპულმა ჟურნალისტებმა შეცვალონ სიტუაცია და დაიცვან გამოხატვის თავისუფლება. დაიცვან თითოეული წინადადება, თემა, რეპორტაჟი და ასე შემდეგ. სარედაქციო დამოუკიდებლობისთვის იბრძოლა, რაზეც შეთქვირო, დიდი არჩევანიც არ არისო, როდესაც ამაში ხელშეგიშდა, მაგრამ თითქოს ამ ბოლო პასუხებით ორივე თქვენგანი ასეთ იდეას უფრო ემხრობით, რომ ის რომ ხდება მედიით და შესაბამისად საზოგადოების აზრით გავლენიანი ჯგუფების манипуляცია, იქნება ხელისუფლება, პოლიტიკოსები ან სხვა რაიმე ჯგუფები, არის იმის ბრალი, რომ ჟურნალისტები ვერ ფლობენ
ვერ აცნობიერებენ საკუთარ ძალაუფლებას, საკუთარ პასუხისგებლობას, საკუთარ მოვალეობას, თვითონ არ ფლობენ პროფესიის ტექნიკას. ესეა თუ არა, თუ ეს ერთ-ერთი მე თქვა ხა ინდივიდუალურ ჟურნალისტებს არ გავიშვერდი ხელს უფრო სისტემის ბრალია მეგონა რომ ძალიან მაშინ უნდა იყო მოქოქილი და სხვანაირად ნიჭიერი და მაგარი ჟურნალისტი საერთოდ ხო ყველა პროფესია დგას თუ ტიპებზე თავის საქმეს აკეთებს ნახა ვიღაც შეიძლება გენიალური ჟურნალისტი გამოვიდეს და ისე ხნას და გაცილებით უფრო საფუძვლად ჩვენ რომ ვიგნო რომ უმეტესობა არის ასპოკრი სისტემაზე რომ არის იქ რა პროდიუსერი რაღაცას გეუბნება შენ საქმე კარგად გააკეთე აი სისტემა რომ ტრენად მოშლი რაც ზოგი არის ისაც ჩამოყალიბების პროცესში ვიყავი და არ ჩამოყალიბდა ეს მეტია და ნაწილი შეგნებულად მოშალეს შეგნაცრალებმა და მე ოცნებას ვკლობს რომ ისე მოშლილი იყოს ანუ რომ მანამდე კიდე შევარდნაძე მაგათ შევარდნაძის კიდე ის კონტაქტი მაგრამ არ იცოდა რა თქმა საჭირო ანუ არის რომ ნაწილი რაც შენობა რომელიც ნაწილი დაანგრიეს ნაწილს არავინ არ მიხედა და ნუ აკაი კუთხეში ცხოვრობ რაღაცა და სერიოზული მეტაფორა იყო ანუ ეს გადაცემის გასვლის შემდეგ ალბათ ან განიხილება რომ ანუ არ თხოვენ ჟურნალისტს რომ იყოს უფრო პრინციპული მისი არაპრინციპული ჩვეულებრივი სიუჟეტიც ისე კარგად მიიღება როგორც თქვათ ბევრად უფრო კარგად ალბათ ვიდრე როცა ის პრინციპულია და თქვათ უკვე პრობლემას მისი პრინციპულობა პრობლემას უქმნის საინფორმაციოს უფრო საინფორმაციოს უფრო პრობლემა ისე კი პოტენციალს პრობლემა ანუ ეს ყველაფერი არის ჩაჭვეთ მე ხო თან პრობლემას უმეტეს შემთხვევაში პრინციპულობამდეც არ მედის ანუ ვერ იყო რომ ბევრი რამე არის ან პრინციპს უღალატან დაიცვა არის სიუჟეტი რომ ვიღაცა პრეს კონფერენციაზე რაღაცა თქვა მე წახვედი და მეორე საწერო რომ ხა უპასუხა და მრავალფეროვნებისთვის შეიძლება როგორც პრობი ჩაწერო რომელიც თავში შეიძლება ანუ ჟურნალისტი ხო იმით იფასობს ის ხო არა თქვა რა კარგად გააფორმა ერთ და იგივე სინქრონია ყველას და ანუ უფრო კარგად მოიპოვა გადასასვლელი ერთ ინტერვიუდან მეორეზე ჟურნალისტი არის რე კარგი ჟურნალისტი ვინც რაღაცა ახალს პოულობს ხო იმ სიუჟეტში და ამიტომაც მაინტერესებს იმის სიუჟეტი და ამიტომაც მინდა ნახო და დღეს სამწუხაროდ ძალიან ცოტა ისე სახელმწიფო გიპასუხა თუ არ გამოდის უპასუხი რა თავეა რადიო თავისუფლების თემას ხო რადიო თავისუფლებას აქვს წესიში და განაცხადეს რომ როგორ წესი თუ წახვედი რადიოდან უკან აღარ გიღებენ ერთი და მეორე გაგრჯი რა გიღებენ თუ რაღაც პოლიტიკურ სამბავში წახვედი ან საჯარო სამსახურში ყველანაირი გამონაკლისი დაუშვა შენ შენ შეფაში გამონაკლისი უფრო იმიტომ რომ ერთი რამაცი მოქმედა იყო ის რომ ჩვენი ბიუროს ხელმძღვანელი მარინა ვაშაღმაძე დამიდგა თავდებში რომ თქვა რომ ზუსტად ვიცი რომ ნიკო არ წახვდა პოლიტიკაში და მაგრამ არ არის ჩართული. სწორედ ამ არტარი იყო, მაგრამ ნუ ჩვენ სარედაქციო განხილვის საგანი ნამდვილად იყო, რომ წესით არ მოსულა, მაგრამ ეს იყო სარედაქციო განხილვის საგანი და ეს იყო საზოგადოების განხილვის საგანი. ვერ ვუტყვი რომ თემი საქართველო ასე თქვა ლაპარაკობდა შენ სარჩევანზე, მაგრამ მედია განიხილავდა ამას რომ და ჩელობდა იმაზე, რამდენად ეთიკური ან არაეთიკური იყო. სადა არ მინახავს არსად. ხან ახლა წახო Google-ში ნიკონ არ გაძის და რას თქვა? შეთვის მაგრამ ეგ არ შემოხვეთრი არს. მაგრამ შეთვის პერსონალურად შეცდომა იყო ამ არჩევანის გაკეთება, ან თქვათ დაბრუნების დროს ვიფიქრე თუ არა იმაზე, რომ თქვათ რამდენად ეს არის სწორი ეთიკური გადაწყვეტილება დაბრუნდა ისევ მედიაში, თუნდაც მას მერე რაც ცხადი გახდა, რომ პოლიტიკაში კი არ წახვიდი, თქვათ პიარ სამსახურში წახვიდი რომელიღაც ერთ-ერთი სტრუქტურის. ხო, ახლა მე თვითონ ჩემ თავთან თავიყავი თუ რა ვიცი, რა ქვია, არ გამჩენია შეკითხვა, რომ სწორს ვაკეთებ თუ არა ახლა, იმიტომ რომ რაც გავიკეთე ამის მერე შეიძლება თუ არა რომ ის გავაკეთო. თან ჩვენ დაზე ვიცოდი რასაც ჩვენობდი. მეორე ხან თვითონ სარედაქციო განხილვის საგანი იყო, იმიტომ რომ ერთია რომ რაც მე ვიცი და მეორეა რომ შენი კოლეგები უნდა დაარწმუნო რომ თქვა არ მოდიხარ რაღაც ინდოქტრინირებულიან რაღაცა რომ მანამდე ვიღაცებს მოდი ახლა ეს თემა ისე გავიტანოთ და მეორე მოდიხარ და რატომ თავისუფლებაში მოდი ახლა წესებზე ვილაპარაკოთ. თუ ეს სტანდარტებს წევს მაინც ნებისმიერ შემთხვევაში დაბლა არა, როდესაც ადამიანს აქვს ესე თქვა, რომ სა ადამიანი ბრუნდება უკან მედიაში სახელმწიფო სტრუქტურიდან. რასაც ზოგადად არის ხოლმე პრობლემა ხო, სხვაზე რო იყოს ლაპარაკი, ჩემო კონკრეტულ შემთხვევაში არა, მაგრამ სხვაზე ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი პრობლემა არის ეგა. თვითონ იქაც არის ხო, ჩვენ ამერიკასაც პრობლემა, revolving door-ზე ლაპარაკო მე ხოლმე სულ რო იქი წახვედი მე უკან წამოხვედი და ეგ რა ხუდი იმას ჯაჭვებს და ასოციაციებს აჩენს, მაგრამ იგივე პრობლემა არის ხოლმე იგივე მედიაში, შეიძლება ადამიანი სულ არ წავიდეს საჯარო სამსახურში ან პიარში, მაგრამ ჟურნალისტების დიდ ნაწილს კონდეს რაც კიდან უკეთ საჩანს, მაგრამ ისედაც ყველა მიცის სხვანაირი ამბიციები, ანუ ის კი არა რაღაც თქვა დაგლეჯილი ეცვას თუ რა, როგორც არის ეს ამერიკელი ჟურნალისტის სტერიოტიპი. არც ერთი არ ეგეთები, მაგრამ ნუ იდეაში იდეალი მაინც ეგეთია, რომ თქვენთვის ზიხარაცებს აკეთებ და კიდევ ამოქიქო და რაღაც მაგრე იკერი ხარ და რამე შევდა.
აქ უმეტესობა ხიბლიან ჟურნალისტიკის არის, რომ ჩითალმერე პოლიტიკოსებთან ერთად და იმათან ერთად ერთ უფრაზე ხარ ყავასო და სხვანაირად ახლოს იცნო. რაც მე მგონი არის, რომ ერთ-ერთი რაღაცა სადა ობა რაც საიდან ციტყება. Ხო, ესეც რაღაცა ქართული სპეციალური ჟურნალისტების სპეციალური ჟურნალისტები შეიძლება გაკეთდეს პოლიტიკოსებთან იმ წინ ხედავ წავიდნენ და რა საჯარო სამსახურში. ხო, მაგრამ ახლა ეხა იქნება ადრე კარგი იყო და რაღაცებს ისე ხედავ რა, შეიძლება კარგია ძალიან კარგი ძალიან ცუდი მაგალითები გახსენდებოდეს, მაგრამ მაშინ კიდე ჟურნალისტი პრეტენზია ქონდა თავისთვის იყენებდა, რა ნუ დაждდა და მე რაღაცა ან გახეთქან რაღაცა გააკეთა. ეგეც ახლა არა, ну, თუ კი შევადარებთ, შევარდაძის დროინდელს და თქვათ სააკაშვილის დროინდელს, შევარდაძის დროს ხელისუფლებიდან კარგად გამოდიოდა. მასალას პრინციპში ისინი გაწევდნენ, ხო? სააკაშვილის დროს ხელისუფლებიდან ნაკლებად გამოდიოდა ინფორმაცია, ნაკლებად ჟონავდა ჟურნალისტებისათვის, მე ესე ვფიქრობ. ჟურნალისტები მართლა ისინიც იყვნენ დარჩენილები და მუშაობდნენ, თქვათ რაღაც ექსკლუზივ და ისეთ მასალაზე, ბევრი რაღაცის ფასად უჯდებოდათ ეს. Sakai, mislim, ușa, zis, dros, prin care ministrul s-a ocolat, dar nu a adgilat pe ocolat, ce ai informat, ești mi-o roze, e vorba de seara, poți să spun. Po mine, mai mult decât tot ești ulei, ori nu stai la ușa, dar dar asta e informația, dar asta e informația. Dar e bună, America și Tedica Cegriar, sunt pe lângă Tavisi, Rața, Jonas, informația asta, mi-e bine. Da, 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 და მე შეხოჩო ზეთახები რომ მე როცა იყავი ბოლოს ჩემი სამსახურის როცა ფიქრობდი რომ დეპარტამენტმა უნდა გააკეთოს და ჩემო თანამდებობა რა უნდა ააკეთოს ხა ყველანაირად ევროპის გამოცდილებითაც იქაც ვიყავი წასულას ვკითხულობდი სულ და ნუ ერთ-ერთი საქმე რაც მქონდა პრესპიკერიც მე უნდა ყოფილიყავი წესით რასაც ნუ თავიდან პირველი 6 თვე საქმე სწავლობდი და დარჩენილი თვე თავს ვაიმედი რომ ეგარ გამეკეთებინა ის მიუხედავად რომ წესით უნდა გამეკეთებინა მაგრამ ნუ მე როგორც ეჭვი შემეპარე რომ რამდენად თითქოს დავრჩებოდი იქა და პრინციპში როგორც კი პრესპიკერი გავხდებოდი და რაღაცნაირად სახელი იქნება თუნდაც პარლამენტის და რა თქმა უნდა სუხაშვილის მე რაღაც რადიოში აღარ მივიღებდნენ და მომწევდა ეს არის. მე სპეციალურად არ ჩვდებოდი მქონდა ბოლოს რომ იმიტომ რომ ვიცოდი რომ აღარ მომიდებოდა იქა და ხალხ ჟურნალისტები, რომელიც პოლიტიკურ პარტიის წევრები იყვნენ და ერთხელ დამოუკიდებელ ჟურნალისტები. და შემდეგ ზუსტად ის პრობლემაზე მიდივარ, იმერე რომ რას აკეთებენ მერე. და რა ხდება და რა მოგისაგრეთ გავაკეთებით, არავის არ მოძრავს. მოგლოდნელი და რაღაცა ისეთი რომ იქნება და არაფერი ის რომ იქნება და ამას ასე ველოდებოდი. ერთ-ერთი რამაც აი ისახა დააკოპილე ქართული ჟურნალისტიკა იყო რომ ეხა რაც ხდება, რაც ცდილობენ იდეოლოგიურად გაправებას, იმისა რომ ჟურნალისტი შეიძლება იყოს არაობიექტური და ეს ნორმალურია და ეს მოდის ამერიკაში ცეგრია თურმე და დასავლეთში ცეგრია, რაც გონია რომ არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ესეთი მიზანმიმართული და გრძელვადიანი ზიანის მომტანი საერთო ჟურნალისტიკისთვის და ყველასთვის. ანუ ეგ მოდის ორივე მხრიდან, როცა ამბობენ რომ იცი რა, მაინც ობიექტური ვერ იქნები, ობიექტურობა არ არსებობს და ამიტომ მოდი მაგრამ უცხოდა თქვი რაღაც ერთ მხარე აიღე და ის დაიჭირე როგორც ესე ეს ხდება ხოლმე რაც კეთილი განზრახავდა ცხადია რომ რაღაცას ფიქრობ ის თქვი და იმ კუთხიდან გააშუქა რასაც ზოგან უნივერსიტეტებში სასწავლებლად რაზეც წერენ ხოლმე რომ ეხლა ეგ არის სწორი და რაც მე მგონია რომ აზიანებს საერთოდ ყველაფერს იმიტომ რომ არ არის სწორი თუნდაც ნიკო თუნდაც ძალიან გაცხადებული იყოს შენი ეს მიკერძოებულობა თუ დაინტერესებულობა რაღაცა თემის ლობირებით. მაგალითად, როდესაც ჩვენ საჯაროდ აცხადებ, რომ
შენ მოსაზრებას გამოთქვავ, შენ პოზიცია გაქვს და არ მალავ, არ მიიღბავ ამას. ამ შემთხვევაში ეს შენთვის მიუღებელია და ფიქრობ, რომ ეს გააჩნია სარგადადის ჟურნალისტიკის გეტყვიათ, მართა თავისთავად ეთიკური ადამიანისთვის ვთქვათ, მე თუ მგონია, რომ ყველაზე კარგი მსოფლიოში არა სოციალიზმი და სოციალიზმი იყოს საქართველოში და აქედან გამომდინარე ვაკეთებ, ვთქვათ, უნდა ზღიად ვაცხადებ, რომ ესე უნდა იყოს და სიუჟეტს მაკუთხით ვაშუქებ და რაღაცა მოვლენა თუ მოხდა მაკუთხით დავინახავ, ხო? ან ამის ლიბერტარიანიზმი ან მემარჟვენა არ აქვს მნიშვნელობა. ხა მე ცუდი ადამიანი ვარ ამის გამო, არ მგონია, რომ ცუდი ადამიანი ვიყო, იმიტომ რომ რაც მჯერა იმას ვაკეთებ და იმას მივიღებ, მაგრამ მგონია, რომ ცუდი ჟურნალისტი ვარ, იმიტომ რომ ეს ხალხი, ვინც ამას ლაპარაკობს, ხომ არ არიან ჟურნალისტი ჟურნალისტები, იმიტომ რომ არის ხო ობიექტურობა და მიუკერძოებლობა არ არის 19 საუკუნეში არ იყო საერთოდ არც ერთი და არც მეორე და ნორმალური იყო ჟურნალისტი ყავდა გაზეთში წერდი და რასაც ფიქრობდი იმას წერდა, ხო? ანუ მაშინ იგულისხმებოდა რომ ჟურნალისტი სიმართლე უნდა დაეწერა და სიმართლე იყო მთავარი, მაგრამ არავინ არ იტყოდა რომ შენ ამის კენახან ან იმის კენახან კონცეფტი უბრალოდ არ არსებობდა. მე რენელა ჩამოყალიბდა. მაგრამ ეს თქვამდე შორიდან მოვა ჟურნალისტიკა თავისი არის, ჟურნალისტი შიგნიდან აქვს ეგ და ის რომ ფაქტები რაღაცა იმის არის, აი ვარსკვლავების სადა ეთიკურობა ჩემში თუ რა. ანუ რომ წესია ეგრე და მორჩა. იმიტომ კი მე მგონი რომ ლოგიკურად შეიძლება დავამტკიცო რომ ჟურნალისტი იყოს მამამეთ ერთ ხარეს იყოს, ანუ რა მოხდა, მაგრამ ნუ ამის მეორე მხარეს არის რაღაცა, რასაც ცოტა რთულია რაღაც ახსნა, რა ვთქვა, რა თქმა უნდა, ხო, კატა. რა თქმა უნდა, ტკივა, ხო. აიპიში ჩვენთან აბსოლუტურად პირველად და დაწერილი ერთ-ერთი პირველი ნომერი არ უნდა გააკეთოთ, აი ეს რომ არ შეგვიძლია პოლიტიკური გაცხადება გავაკეთოთ, აბსოლუტურად განურიცხულია, რომ მე რაღაცა პოლიტიკური აფილიაცია მქონდეს და ამ საჯაროდ ვაცხადებ და ნუ აიპი სტანდარტით ეს არის მიუღებელი, შენ თუ გინდა იქ იმუშაო. ჩვენ თავის ხოჩორის ჯიპა სტუდენტი იყო აზერბაიჯანელი, პრაღაში მუშაობდა რადიო თავისუფლებაში და უკრაინაში რევოლუცია მოხდა, იმეილი დააგზავნა ყველას გილოცავთ, რომ რევოლუცია წარმატებით დასრულდა და სამს გავშვა სამსახური და ნტური დებილი. არა, ყველას დაგვეხარდა, მაგრამ ნუ ახლა ანუ აი ეგ კიდე რაღაცა მგონია, რომ მართლა იმ პრობლემებს მოგვიდეს დაიცაც, რომ იმასთან შედარებით არის აი უფრო მაღალ საფეხურზე რაღაცა იდეური დისკუსია რა, რა რაღაც ლიბერტარიანული მიდგომა და სოციალური პასუხისმგებლობა, აი ამას დავამდე სანაპიროა, საქმე მგონია, რომ აი უფრო ყოველდღიური პრობლემები აქვს ჟურნალისტებს, პროდიუსერებს, რედაქტორებს, რომლებიც ქმნიან კონტენტს სრული არათავისუფლების პირობებში. ეს არათავისუფლება არ არის მაინც და მაინც თქვათ რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური პარტიის გავლენა. იგივე არის ბიზნესის გავლენა, ძალიან იძახენა და აბინძურებს ერთ-ერთ თუ შევხედავთ, ხო? გარდა იმისა, რომ პოლიტიკური გავლენა ნუ ერთ მნიშვნელოვანს ყველაზე ძლიერ მეორე მოყვება ამას. ვერაფრის მიმართ ვერ გახდა ჟურნალისტიკა, აი ქართული ესეთი მასმედია რეზისტენტი. რა ელემენტარული აი ბიზნესისგან წამოსული ინტერესების გაფუძვაც არ შეუძლია. ისე ხდება რაღაცა ეგუი კონტენტი, გარკვეული კონტენტი, ეგ კონტენტი ძალიან დიდი პრობლემა შეიძლება სხვა დისკუსიის. ხო, ანუ ხო, მაგრამ ისე სხვა მსგავსი არის, ამას თუ ვერ ვერებით რა პოლიტიკურ ზეზოლაზე მოერევასთან არის საერთოდ საუბარი, როცა ყველა წამყვან მედია საშუალებას კედელზე უწერია თავის რაღაც პრინციპებში, რომ სარეკლამო სიუჟეტი უნდა იყოს განსხვავებული და გამორჩევადი, თქვა არასარეკლამო სიუჟეტი. აი ამასაც კი ვერ ასრულებენ. და ეს ვერ ასრულებენ გულისხმობს იმას, რომ არა ის ჟურნალისტებს ძალიან უნდათ, რომ ეს ესე გავიდეს. არა, უბრალოდ მათ არ აქვთ არანაირი ჩართულობა არც დაგეგმვის და არც განხორციელების პროცესში. ეს არის ძალიან მაგრამ ჩვენსაც მე რა გქონია სრული სიმართლე რაც შენ თქვი, მაგრამ აი ეს მიდგომები რატომ რომ ფლობელებისთვის არ არის სულ ერთი სიტყვაზე ხათ ტაბულას არ უნდა გადავიდეთ, ტაბულა იმ ეს უდავს იქ ან ცენზურა აქვს, რომ არ ვიცი, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ არა, მაგრამ არ გჭირდება თანამოაზრეები არიან და იმას აკეთებ რაც გონიათ რომ მართალია ერთ კონჩ. მაგრამ მეორე კიდევ უარესი რაც არის ჩემი აზრით, რომ ქვეყნისთვის საერთოდ სულ ერთია რას აკეთებს ტაბულა, რადიო თავისუფლება, იპისაც მივაყოლებ, ნეტგაზეთი, ლიბერალი, იმედი, მაესტრო არის რუსთავიორი და მთელი მედია არის რუსთავიორი, მნიშვნელოვანი საკანტი რუსთავიო, დანარჩენი ყველაფერი არის ზოგი არის, კი, კარგად ვაკეთებ, მაგრამ Facebook-ზე 5000 კაცი ნახავს და კიდე თუ რაღაცა მოხდა ქვეყანაში, შეიძლება მაშინ გახდეს. დანარჩენ შემთხვევაში ჩვეულებრივი სამუშაო დღე თუ არის, მნიშვნელოვანი არის რა გამოდა რუსთავიოს. ხელისუფლებისაც ეგრეა და ყველასაც ეგრეა, იმიტომ რომ ეგენი არის, ნუ. Вообще, я не хочу, чтобы это сразу чтеба и в этот период же, а, какая-то эмиралденობის агентოები, ხო? Раткомо, ისინი, ну, какая-то политикური ინტერესების გამტარებლები არიან და, какая-то წვეწეთობით აღმერან.
დღეს რო გადახება, ეს ახალებიც აღარ ვიცი, ვინსად მუშაობს ის აღარ ვიცი, მაგრამ არიან უამრავი. განსაკუთრებით სოციალურ ქსელში ეს აი ივსება, ბანდა ივსება, ივსება, ივსება და რაღაცების მიმართ, ვიღაცების მიმართ მიმართული არის კონკრეტულად. რატო თუ მაინც ფლაგმანია რუსთავი ორი, თუ მაინც ფლაგმანია რაღაც ესეთი ინტერვიუზია და მასზე ეთქობა ნიუს საბოლოო ჯამში. რატო შეიძლება? რატო და იმიტომ რომ თქვა ცხადია რომ ამ აბსოლუტური უმეტესობა არის ან ნაციონალების გაკეთებული ნიუზების და არის მარტო იმიტომ რომ იქნება რამეში დაგჭირდეს რომ ინფორმაცია აქვს და თქვა news info ან info background კომიდან გავიდეს და არა თქვა რუსთავი ორმაკი არ მოიპოვა გავრცელა social YouTube-ით გავრცელდა ამბობენ ხოლმე რაღაცები აქვს კი მაგრამ ნუ აი უკვე ძალიან რაღაც ვარს არის გადასულა ხოლმე იმიტომ რომ იაფია და ადვილია რომ კონდეს ერთი ხუთი კაცი მუშაობს 10 სხვადასხვა რაღაც შორეკანა ხვითელ იმაში პოლიტიკურ და ზოგან რას წერენ და ზოგან რას ახახ მაგათ ინფორმაციის მოპოვება არ ჭირდება გარე ჟურნალისტის ასვლა არ ჭირდება და რაღაც ისე და რაღაც ნაგავს წერს ხო ნიკო ნიკო აუცება დაგას შეკითხოთ ეს მისაშობეს როგორ ჩანს მე მგონი უკვე მზათავართ იმაში ჩაერთოთ თქვენს ჩვენს დისკუსიაში, მაგრამ მალე მგმინდა ერთი შეკითხვა დაუსვა სოფო, სანამ სანამ თქვენს შეკითხვას მოუსმენთ. სოფო, რუსთავიდან წამოსვლის შემდეგ, ასე ვთქვათ, ქართული ტელევიზიის სამზარეულოში ჩახედვის შანსი მოგეცა რამდენიმე თვის წინ, როდესაც მიგიწვიეს ტელეკომპანია იმეჯი, ცვლილებების გატარების მიზნით. მა ნება იყო რომ შეცვალათ საინფორმაციო დაედგინათ პრობლემების საჭიროებები და რადიკალურად ასე ვთქვათ ტრანსფორმაცია მოეხდინათ სწორედ ათ რომ საინფორმაციო სამსახურის არ შემიძლია რომ არ გკითხო როგორ რა დაინახე როგორც პრობლემები რისი გამოსწორება შეძელი და რისი ვერა და რატო იმიტომ რომ ნაწილობრივ ეს იქნება რაღაცნაირად პასუხი ყველა იმ პრობლემაზე რაც ცვილაპარაკეთ და მე უკვე თქვენ მოგცემ საშუალებას რომ დასვა შეკითხვები. მე რო ვიყავენ ტრეინინგზე იმედში, უნდა თქვა რომ აბსოლუტური თავისუფლება ქონდა, თქვა და არავინ ყოველთვის არავის არ დაურეკეთა, არ შემოტიხე სიუჟეტი გაუშვათ და ეს ანუ იყო აბსოლუტური თავისუფლება და ამდო აკეთებდით იმას, რაც ესე გაკეთება გვინდოდა. რეალურად ეგრე იყო. ყოველთვის ვცდილობდით რომ ყველა ბევრი სიუჟეტი, რაღაცა რეგიონები გაგვეძლიერებინა, იქიდან მოსულიყო ექსკლუზიური მასალა და არ ყოფილიყო მანდამაში პოლიტიკოსები, ნიუსმეიქერები, რომ ჩვენ თვითონ დაგვედო რაღაცა დამოუკიდებელი კონტენტი. ძალიან დიდი პრობლემა იყო ჩემთან, ჩემთვის კიდევ მაგათი ეგრე პიარ სამსახურებთან, ნუ გაჟღენჩილი არის თემი, არა მარტო იმედის, მაგრამ საერთოდ ამ რაღაცა პიარ სამსახურების, რომ პრესცენტრების მიერ მოწოდებული ინფორმაციის და დაწყებული ტექსტი და ნამთავრებული გამოსახულებები არის გათი მოწოდები და ნუღოთ არავის არ აქვს ინტერესი ვიღაცა მინისტრმა დაგო ბუჩკი ვიღაცა პოლიტიკოსი წამიდა სავათხოფოში ნუ რატო არ მიწახთ საინტერესოს რატო უცნობთ 10 წუთი რატო უნდა დაუთმოთ ამას რომ ჩვენ დამოკიდებელი კონტენტის რაღაცა რეპორტინგი გავაკეთოთ სტუმარი მოვიყვანოთ და პრობლემა ის იყო რომ პროცედურები რომ უნდა შეკო გადაგვეკიდება პიარ სამსახურ ჩვენ რო ეს არ გაუშვათ მე აღარ დაგვიძახებენ რაღაც და აქ არის ალბათ ცოტა ის რომ აი შენაც ვკითხე მანამდე რომ ცოტა ციან თავისი ძალა ჟურნალისტებმა იმიტომ რომ რუსთავის დროს მეტად რომელიმე პიარ სამსახური გადაგიდებოდა რუსთავის ისეთ სიუჟეტს გამოვაცხობდით ამაზე რას ლაპარაკი ის იქნებოდა top news-ი რომ აი როგორ ვოლკავე როგორ არ უშევდით რომ მე ამ გონია რომ პიარი მოუგებს მედიას ოფს ნუ არავარ არის ეს და ნუ პრობლემა ხო მაგრამ ეხლა რაც ხდება ანუ იმედში ვიმასთან არანაირი საქმე არ აქვს პრობლემაც ეს არის რომ რამდენად არის თქვა იგივე ის ვისაც ეკუთვნის ეს ტელევიზია მაგრამ მარტო იმედი საერთოდ ყველა ტელევიზია რამდენად უნდა რომ იყოს დამოუკიდებელი და შექმნას რეალური საინფორმაციო სამსახური იყოს დამოუკიდებელი აი ეგ არის მთავარი პრობლემა მოკლედ აქვს თუ არა და მე ეს აღარ დავსვამ შეკითხვას მე ნამდვილად პირობას გაზრდა თქვენ თავს მეუნდა შეკითხვას საბოლოოდ რომ ვუპასუხოთ ამ კითხვას პასუხი აქვს თუ არა რაიმე აზრი სარედაქციო დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას თუ ჩვენ ჟურნალისტები დამოკიდებული ვართ მფლობელის ნებაზე და მის აფილიაციებზე გნება პოლიტიკურ, გნება სახელისუფლებო, გნება ბიზნეს თუ რელიგიურ ჯგუფებთან ну а вот и рагоц бзола полотере вот самсахуш შეგინებო გააწერ კონტრაქტს ხელს და იქ არ შეიძლება ეწეროს რომ მე
Bărt sare cum să ai gândit să faci când televizia și nu te harta. Îi cere moi îți xovă de tunul de dar vor vechi unde că s-a gătit să jere o așe. De bar nu se mai. Ai gătit foarte bine. Ara, bine, ara. Foar nu se mai dar cum e? Ar mă înțelege că cartul contract fiat, cartul meu diaș, te deși nu te-am înfânt de gură să pore cam bală de stare. Tu ar zole nu mașin razri exact. Ortan gătește sâd mi dihar da sâd îmi dihar. Umeți așa că și încă are nevoie de sulu bărgat, situație chiar că dacă doamnă, mai este o jurătă, chiar și el bărgat, ești sâmit cu ei, cu scăderea serviciului, tăuți scurile condiții de rătăcire în data te, tu mere, șemne tu ești are chisere. An imed, an la virus tăuți romi dihar, doamnă, cei sâd mi dihar da, bărgat, nu mă dihar nici acum mără. Nu, arem goni ar zălie, gulut cu londai coro, se tăcuide da, mereu tu picăg moațină urat. Zălie nișuia, șemne chiar și are chiar negre. Umete așa cum faci, anici s-a dat medicar, anici ro medicar, șeile, bă, șeile, toți răzând neșerpe, din drept. Are, când ești la tavia, n-ați tăvit, când am momente bune, bă, vrei mă rămân răgat, să rămân de nimic, ești eu, ești ei pe s-ar da, toți tăvii, dar răgat s-ar fi, toți s-ar radio tăvii sub leba, s-ar tunda, s-ar răgat, medicase s-ar da, nu s-ar mai iar răgat, toți răgat s-ar fi. Dar pas șeile, nu gimă tot mare. Nu știu, mai da, mai tare, ar da, unde bule, am răgat, o vei drăgu rutinul, liberul este armateva. Cancine s-a dat bruzuie, dar ți-am unul. Radio tău sub leba, știi, tu ai tasă și ai tăiat preci, gatile bitu pronagle. Dar ți-am unul bune, var da, eset șet stomar, o vime zut hatro, s-ar da, ți-am dat mugi de vas, muce muloba, s-a dat arunda, iho, ink, sul mudam, ica, veseb, tu ai șeni, gamu hatro, s-ar sub leba, magra, ca să gemă, tu ai nagle, bat ghicept. Am samușat uscatele. Dar storet imat an sarcina nu degeat. Este un anară vin să. Iese problemele și jachetele azi sau. Co, merai da, sunt azi rugora. Cam zălim de urșan. Chiar rotsa. Iată pe care gavnul este gătit, nu este gătit. Are practica, dar cu trebuie, plus tăi vreo 100 de zahiri, tu cât uzurdele urat na mie, ce microfonit fel și de, cine asta rot, chiar rot, chiar da, mela pare că bine. Care e gamire, care e sigur, în toți jurnalistii mașură. Cu scrie tare, pe tăi și ucas microfon. Magra, tu cât igi și pas case se psoambă pe holmă, eu cu ceva instrumentul, mă lipsesc, mi-e vidat, mi-e rară, ce am zis, pas mai atât, stau lesu, dau ca una carze, tchova, și m-am mișit, mi-e exclusiv, interviu, contar, eu ați scoat prin mama asta, cu rața asta, mi-e rău, adam, i-am rădat, au fost rău, am istus la tete, am zis, gata, că s-a pierdut, mă duce, acuari, cu rața, politicul din nebaro, mi-am dat recata, este gata, e tot, rară, bă, cu rața, practica, rău, ce-i ta nesehni. Mă gândesc, umete, beul, șemtrova și arari holme, mai înainte, politicul nebazen, ragața, dacă uite, azi, azi, mahin, ce practică, romul, este tot nimeni, ședam, cu drept. E ca să hați, erați, de tropia, erați. Ragața, hoela, organizația, șehte, bahom, răcota, tu argada, ahali, se arăta, hoela, mă gândesc, ragața, mahin, ce practică, ghim, cu drept, așa, pe rutina și o să se arăta, că te-ai demarat, nu zic, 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 Mindo da mă gândesc la solidaritatea ideea de a zâla de jurnaliste, pentru că am avut zâns ai interesat de sobră. Mai am încă și avut cine reflexie, pentru că tros magram. Aghar dar să vom zice, tros tu gă, trai mai mult. Mica stai la solidaritate de dihani. Atunci să ne generăm să ne problematic jurnalist. Problematic fi gal mișe cu traze, pentru că jandă ce să am istorie, că atâta așa de socialor și trebuie să vizi chemis prezentația. Anu, și-a fădă este tema i-o aici, jurnaliste mi-a uite n-am și-a fădă raze, ta i-a cal cu fost chemis prezentația, bă, tu ce-am dă gasa cu la televizor jurnaliste dacine, n-am mă n-a fost chemis prezentația, i-o, i-o zi uite de mesiger plus chema, i-o chemis upro umanuri, tu upro da balanse, voi da upro la vața, ca pe tu le subi, socialuri nu și-a ghis-o pe subiecturi la vața, dar și-o vizca, dar s-o, jurnaliste mi-a cal. Jurnaliste mi-a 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 mi Dar să ai tot schema de ce ar trebui să ajungi la sam ministru, nimic nu ți-o dă experiența, dar uite, de fapt, ce e ideea, ce nu știu, nu știu, nu știu. Ai să ne gândești, poate mai. Ce ar trebui să ajungi la sam ministru, politicul interesează. Și nu este un motiv, ci tocmai ca și ghizis, ce e ministri, uhure, ce e ghizis, da, o să am un rău titlu, are și așa cum intră. Ați vrut să ajungi la sam ministru, uhure, pe și ați sam ministru, Sergei Enco, sam ministru, pe limba, stau și. Журналисты, რომლებიც სამე კითხვა, რომლებიც ასე შეუძლიათ გაიგონ, განაგზონ, მოძიოთ. ეს არის ჟურნალისტი, რომელიც ყოველთვის ეგრეთ უსროს შენ წარდი და აი ეს კითხვა დაუსვი. აი ამ აქცენტით გავიგე. Ну, ჭირდება მასაკა. ჭირდება ისეთები, რომლებიც უერთდა სამე კითხვას. არიან, რა თქმა უნდა, არიან ჟურნალისტები, რომლებიც
კითხვის დასმა შეუძლია და ძალიან კარგი კითხვების დასმა შეუძლია და მუშაობენ ისინი დღეს, მაგრამ არანაირი მოტივაცია მათ იმისთვის, რომ რაღაც მოიკვლიონ და მოსერჩონ თავისი ენერგია, დრო და პროფესიული ინტერესი დახარჯონ არ აქვთ, იმიტომ რომ იციან, რომ ესეთი ფოკუსით, რასაც ისინი იპოვიან, მათი სიუჟეტი ეთერში არ გავა. მაგრამ სისტემა, როგორც არის მუშაობების სარ არის სწორედ აწყობილი, იმიტომ რომ მე მგონი რომ ყველა გამოშვების მომენტის თათბირი პატარა ის რატო იყო რა ყოველ ის შეჯამება უნდა მოხდეს ერთად განიხილონ გუნდმა. აი ეს იყო რაც ყოველთვის იმედში გავაკეთე ჩვენ და რასაც ვაკეთებდით და არიცე ხალხი. იმიტომ რომ ეს შეიცვალა და სხვა ნაირია. შეიძლება ძალიან ოპტიმისტურად ვიყავ, მაგრამ თუ წამოვედით სამგვირა არ ყოფნის ესეთ ფუნდამენტალური ცვლილებებისთვის სამგვირიანი ტრეინინგი და უფრო დიდი ხნიანი და რა თქმა უნდა ნება უნდა იყოს იმის ვინც კიდევ უფრო საჭიროა, მაგრამ მე მგონია, აი ამ პრობლემას მომხდენად შემეხედა პროფესიონალების პრობლემა, რა თქმა უნდა, არის და ეს ყველა პროფესიაშია, მათ შორის ჟურნალისტიკაში. მაგრამ არის მეორე მხარე, თქვა იმისთვის, რომ ჟურნალისტიკა გაძლიერდეს უკვე რამოდენიმე წელია, შეიძლება იყოს 2000 წლიდან, ყოველთვის არის მცდელობა, არის უცხოური ორგანიზაციები, შეიქმნა მედია სკოლები, ხდება გადამზადება, მოყავთ უცხოელი ექსპერტები, ჟურნალისტები, რომლებიც ჩამოდიან მასტერ კლასებს ატარებენ, ფილმებს უჩვენებენ, გადაცემებს უჩვენებენ, მიყავთ უცხოეთში, ახს პრაქტიკას გადიან ჟურნალისტები, ნახულობენ და აქ ურთიერთობა კოლეგებთან. და მე ერთ კითხვას ესეცაც ვსვამ, რომ აი სად მიდიან შემდეგ ეს ჟურნალისტები, რომლებიც ამდენ ცოდნას აგროვებენ და მათ რო დაელაპარაკო აი ჟურნალისტურ სტანდარტებზე, ნუ როგორც გამრავლებისტებულა, ისე იციან, რომ რა არის სწორი და რა არის არასწორი. ისინი სულ ყველანი სახიზიან, თუ მართლა შემდეგ მსხვერპლი არიან სწორედ აი ასეთი მედია მენეჯმენტის, რომ როცა უბნებიან შენესობა აკეთო, ისინი ამას აკეთებენ, ამ დროს შინაგანად იციან და ალბათ არის ძველი, იმიტომ რომ უბრალოდ სახში არ უნდა დაჯენ, უმუშევარი არ უნდა იყოს და ხედავს, რომ ეს არის საერთო სტანდარტი, იმიტომ რომ მე ჩემი გამოცდილებიდან შემდეგ, როცა ჯიპა დაამთავრე და პრაქტიკაზე გამიშვის, სადაც მივედი, მითხრეს მაღა შეიძლება ჯიპაში ისწავლე, შენთვის კონდეს, მე რასაც გეტყვი ის გააკეთე და რა თქმა უნდა იმ პრაქტიკით მე ვერაფერი ახალ ვერ შევიძინე და შენთვის დამჩაის რაც ვისწავლე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაღაც პოტენციალი არის, თლად ესეც არ არის, რომ არის, უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ აი იგივე მენეჯმენტში, სადაც უნდა წდებოდეს და სადაც უნდა ფიქრობდნენ პროდიუსერები იმაზე, რომ როგორ წახალისო და როგორ აიძულო ჟურნალისტს აკეთოს თავისი საქმე, ეს არ ხდება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს უფრო სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ თუ ეს მოთხოვნილება იქნება პროდიუსერისა და მენეჯერისგან, რომ კარგი სიუჟეტები იყოს, მოხდება ბუნებრივი გადარჩევა, ვინც კარგს გააკეთებს და კითხვის დასმა შეუძლია, ის იქნება, ვინც კითხვას ვერ სვამს და რესპონდენტს ეუბნება თქვენ რა სიტყვითა და თემასაც არ ეკითხება და რესპონდენტი ეკითხება რა თემაზე მაინტერესებს, აი ესეთ ჟურნალისტები აღარ იქნებიან, იმიტომ რაღაცა ძალიან ერთფეროვანი და ნაცრისფერი, გადო თითქოს ყველას იწყობს ეს. რო შევაჯამოთ, არ გქონია არც ერთ სიმძია, რომ რაღაც განსაკუთრებულ გამოსავალს მივაგნებით ამ რაღაც ნახევარსაათიანი საუბრის დახმარებით, მაგრამ შეიძლება თუ არა რაღაც მესეჯები, რაც თქვა, ცოტათი მაინც ინსპირაციული ან მოტივირებელი იყოს ჟურნალისტებისთვის, რომ გაწიონ წინააღმდეგობა, იბრძოლონ თავის სარედაქციო დამოუკიდებლობისთვის და იბრძოლონ იმისთვის, რომ არ გახდნენ იარაღი მანიპულაციის ვიღაცის ხელში, ისე საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე. ანუ ჩემთვის მთავარი საერთოდ პრობლემა ჟურნალისტიკაში ზოგადად არის განათლება. მგონია, რომ უფრო განათლებული პროფესიონალი ხარ, ვიცი შენი პროფესიის შესახებ, უფრო განათლებული ხარ, ანუ უფრო მეტი შანსი გაქვს წინააღმდეგობა გაწიო და ვთქვა, თუ არ გახდე რაღაცას ფერული მასის ერთი ჩვეულებრივი რიგი ნაწილი და მგონია, რომ ამაში არის ნა, თუ აი რაც ნათია მიკითხა, რომ ჯიპადან მოდიხარ, გეუბნებიან ყველაფერი დაივიწყე და მოდი ეხლა რაც თქვენ ასწავლით ლექტორებს, ყველაფერი დაივიწყე და ჩვენ სტანდარტებზე მოერგე, ძალიან დიდი პრობლემა და თუ უფრო ისეთ ბავშვებს გამოუშვებთ ამ ინსტიტუტებიდან, რომელიც უფრო შემართებით არიან, იციან რა ელიც წინ და ბევრად უფრო მაგრებიანი თან პროფესიაში, მე მგონი ამაში არის ხსნაერთი. არ მგონია, რომ ახალი დისკუსიის დაწყების დრო იყოს, მაგრამ
სწორედ რომ ძალიან კარგად ვინც ფლობს, არის ესეთი შემთხვევები, სწორედ ძალიან კარგად ვინც ფლობს თავის პროფესიას, ის ყველაზე კარგი მანიპულატორია რაღაც თქვა. ეგ კი, მაგრამ მე ასე ვთქვი, აზრი მინდა გავაგრძელო, რომ ყველა პრობლემის თავი გადაწყვეტს. დადებითი მხარე რა არის, როცა ყველა ნაცისფერია და ყველა ერთნაირ დადებებს, გაცილებით უფრო ადვილია პრაგმატულად რომ ამბიციური ჟურნალისტისთვის რომ გამოირჩეს, იმიტომ რომ დონე როცა დაბალია, თამასაზეც რას ამბობენ ხოლმე. Ავიც მე საკუთარ მაგალითზე გამომისწრე, სხვა უფრო ადვილია რაღაც გამოჩნდე და რაღაც დაგინახონ, როცა ზოგადად სხვა რაღაც. ბევრი რამე შეიძლება საქართველოში, მაგრამ ნუ აკაც ეგრეა, ისეთი საქართველო არც რუსეთია და არც აზერბაიჯანისაც გაცილებით უარესი ვითარებაა და შეიძლება ჟურნალისტს ყოველ შემთხვევაში რომ მოვკლავ ჩვენთანა ჟურნალისტებს, მაგრამ როგორც წესი ჟურნალისტებს არ აქვთ განცდა რომ დღეს მომკლავენ ახვალ და ან განცდა რომ რაღაცა მაინც ფიზიკურად ამემუქრებიან. ანუ მაგხრივ მაინც არაუშავს ერთია და მეორე რომ შეიძლება რომ ადგილად გამოიჩინო. შეიძლება რომ რაღაცა შენ პრინციპებს თუ მიაწვევიან, რაღაცა შეიძლება ჟურნალისტი იქნები როგორიც უნდა იყოს, გამოჩნდება, იმიტომ რომ ადგილია რომ გამოჩნდე, იმიტომ რომ ხედავ ჩვენ თვითონაც. ხო, ახლა გვარებს მართლა ჩამოვლი, მაგრამ ნუ რაღაცებს ითქვი რომ აი ისინი ვიცი, რომლებიც შეიძლება ახლა გვარებს და მაგ ისე ვიტყოდი, ამერიკაში არ გამოჩენილიყვნენ, იმიტომ რომ ყველა ეგეთია, იქ არის რაღაც დეტალიჩი, მაგრამ აქ უფრო ადვილად ჩნდები, იმიტომ რომ სხვები არ არის ეგეთები და პატარა რაღაც კარგი კუტოკის წევრი. ძალიან დიდი მადლობა. ეს წრე, სადაც ესეთი გამორჩეული ჟურნალისტები, გამორჩეული ინფორმატორები, რომელსაც შენ ამბობ, ჩნდებიან, არის ძალიან ვიწრო. სამწუხაროდ ამ ადამიანებს არ ცნობენ მაგრამ მან გაჩნდა რა გინდა, შენ თუ გინდა იაპი პოპულარობა და რაღაცა, მაშინ ხო გააკეთე ასე თქვი აკეთე. მე ინფორმაცია რომელსაც შენ მოიპოვებ და სწორად გააჩუქებ, მოახდინოს სრულებები. და ანუ მარტო იმ ადამიანებამდე არ მივიდნენ, მინ წისედაც იცის ამ ამბავს, ნუბები, ანუ ვისთვისაც ეს ახალი ამბავი სადაც არ არის. შენ თუ წვდომა არ გაქვს ფართო აუდიტორიასთან, მაშინ ძალიან სალონური არის. მე და ის ათი იმედია შეშორება რომელიც ჩამოთვალე, ძალიან 5 ლიტრის, 5 ლიტრის, მაგრამ უბრალოდ რაღაც სტანდარტის დამამაყოფილებელ პროდუქტებს, ეს რჩება იმ 10 იმედია საშუალების მომხმარებელთა. ხო, მაგრამ მე ვთვითონ პირველად ისე ჯობია რომ მაგ ამბავში იყო, ვიდრე სხვაში და კონტროლზე გარი იცხოვრებ რა, არაუშავს რაღაცებს იზამ, რაღაცები გეტყვი რომ კაი გააკეთე, ვნახე შენიშვნას მოგცემენ და გამოასწორებ. ანუ ჩვენთანაც რა რადიოში ასქო რომ მოუწე შენიშვნები რომ რა რატო იყო ესე და არა ესე და ბევრი ნაწილი სწორი ყოფილა, მაგრამ ის კი არ იყო რომ აი შე დამალო რატო რა შემეშალა ის არ ვქენი, ის არ გავაკეთე როგორც სწორი იყო და მე რა მოტივაცია რომ გააკეთო ესე. და ნინოს რეპლიკასაც როდნა გამოხმაურდა და თქვენ მადლობა გადაგიხოთ, როგორც ჩანს მართლაც უფრო მეტი უნდა ვიფიქროთ ახალი შესაძლებლობების გამოყენებაზე. როგორ გავავრცელოთ ინფორმაცია ისეთ ჟურნალისტებმა, გამორჩეულებმა, როგორც შენ ლაპარაკობ, გავრცელონ, ესე ვიტყოდი. და ამ ინფორმაციის გავრცელებისთვის რაღაც ალტერნატიული გზები ეძებონ და არასტანდარტული მიდგომები, ვიდრე ვიცით ის რაც ვიცით, ხო? ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის და თქვენ დისკუსიაში მონაწილეობისთვის. მადლობა.